მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ძალიან საინტერესო დღე იყო. გავაძევეთ ნაცები. ისი რაღაც ეხა დავაკვირდი, სიმბოლურად შავებში ვართ, როგორც ნაცობის მეკუბოვეები, ვით? თუ რა არა, კარგი, სტუდია ალეგორია იყო. მოკლედ, ნაცები გავაძევეთ და ყველაზე მაგარია, რომ დარჩა გველი, ბოლი, ხიტრა, ერთადგილიანი გახარია. და არამც თუ დარჩა მეგობრებო, შეხედეთ როგორი კარდი გამოაქვეყნა, გაუშვით ეს კარდი? დღეს დაკარდა? 59 ნაცი პარლამენტიდან გაძევებული და დარჩენილი 99 ნაცი. ნუ გვიგვინა, ჩვენ ვითომ ჩვენ ნაცები ვართ, მაგრამ ამაზე უჩივლეს უკვე ნაცებმა, მართალმა ნაცებმა, ანუ ეს მართალი ნაცია, მაგრამ დეკანოსიძემ შენ ხარ ჩემი ბატონი უთხრა რომ ეს კარდი აიღეთო. იმიტომ რომ დეკანოიძე, ნუ არსი არის ცვლება ამით. ეს კარდი აიღეთო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს უკვე წითელი ხაზიაო? ხო, ანუ მოდი ესე ვთქვათ რა. თვალთხარიობა გაპატიეთო, მაგრამ ეს უკვე წითელი ხაზიაო. გახარია, ეხლა საბოლოოდ უნდა ჩამოყალიბდეს. ეხლა მანევრები და ერთი ადგილის თამაში აღარ გამოვა. არ დაწერა, ხო? დარჩა. დარჩება. მაყუთი უნდა ძმაო ბიუჯეტი. დარჩება. ბიუჯეტიდან მაყუთი აიღეს. ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს რაც მოხდა, იყო მამუკა მდინარაძის ბრიფინგი, სადაც დაანონსა კანონები. მე მგონია დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში სრული სერიოზულობით ვამბობ ამას, სრული სერიოზულობით ვამბობ იმას, რა ქვია, ყველა სიტყვაზე ხელს ვაწერ, რასაც ეხა ვიტყვი. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად ესე ინსტიტუციონალიზება ხდება იმისა, რომ ჩვენ გადავიდოთ პოსტკოლონიალიზმი. ჩვენი სუვერენული სახელმწიფო გაფორმდეს, ანუ ოფიციალურ დონეზე. რას გულისხმობ ამას? მამუკა მდინარაძემ ისაუბრა, რომ არის რიგი კანონებისა, რომელიც არის სრულად თავსმოხეული, რომელიც არის ასევე USAID-ის მეცადინეობით, რომელიც აფინანსებდა NGO-ებს და შემდეგ ეს NGO-ები იყვნენ ჩართული. იქნება სამეცნიერო კვლევითი პროცესები თუ სამოქალაქო აქტივიზმი თუ კანონშემოქმედებითი ნაწილი, მათ ჩააწერინეს ზუსტად ის კანონები, რომელიც გულისხმობს, რომ სახალხო დამცველი NGO-ებით უნდა აირჩიო. ეს NGO-ები ჩართულები არიან უამრავ კანონშემოქმედებით ნაწილში. აქედან გამომდინარე მით უმეტეს დღევანდელი ამერიკის ადმინისტრაცია ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად ამბობს, რომ არათუ რამე დამაზიანებელ საქმიანობას ეწეოდა USAID, არათუ რამე არასწორს აკეთებდა, არამედ ესენი არიან შეშლილი პერვერტები. ერთ წუთი არა დავამთავრებ, ერთ წამი გეხვეწებით დამამთავრებინეთ, ესენი არიან შეშლილი პერვერტები, რომლებიც აი Squid Game-ის კალიბრის მანიაკები. აქედან გამომდინარე აუცილებლად ამოსაღებია ეს ყველაფერი და გასასწორებელია ზუსტად, ანუ ჩვენი თავი ჩვენ უნდა განსაზღვროთ როგორ რანაირად. ამას ემატება მედიის კანონი, რომელიც არის გამკაცება არ არის ეს. ანუ ობიექტურ, ესე იგი თუ ფილოსოფიურად შევაი რაღაცა გრძნობად ობიექტურ სტანდარტს რო ვაღიარებდეთ, ეს არის ძალიან, იმიტომ რომ ჩვენი მედია იყო აბსოლუტურ ანარქიაში გადასული, ანარქია კიდე შეიძლება კაი სიტყვაა, უკონტროლობაში, იმიტომ რომ ყველაფერი შეიძლება დაგაბრალონ, ყველაფერი და ამაზე პასუხი არც არავინ მოსთხოვს და მესამე და უმნიშვნელოვანესი ეს იყო ზუსტი ანალოგია ამერიკული კანონის. არათუ რამე აი აქეთ ან უფრო შემსუბუქებული ან თარგმანი, შემდეგ ამის სრული იმპლემენტაცია. რაც ნიშნავს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას იმ კანონის დარღვევისთვის. და ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია მოგეხმარები USAID-ზე გამოვიდა სახელმწიფო დეპარტამენტის ჩინოსნობა და თქვეს რომ გავრცელდა ინფორმაცია რომ ელჩები ჩივიან დეპარტამენტში რომ USAID რომელიც მათ არ ემორჩილება ხელს უშლის იმ ქვეყნის მთავრობებთან ლაპარაკში იმიტომ რომ ძირს უთხრის ამ მთავრობებს შესაბამისად ამერიკას უჭირს თავისი პოლიტიკის გატარება იმიტომ რომ როგორ უნდა დაელაპარაკოს ელჩი დაუშვათ საქართველოს ხელისუფლებას როცა USAID მილიარდებს ხარჯავს რევოლუციისთვის. საინტერესოდ დანიგანიც თუ იყო მათ რიცხვში. ალბათ იქნებოდა სიჩუმიდან გამომდინარე და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, რაც ხდება, საიტი ჩაირთო USAID-ის და მხოლოდ ერთი განცხადებაა, რომ უკუიხმე გირშელ, ანუ უკუხმობა გამოხმობა ხდება USAID-ის მთელი შემადგენლობის მეგობრებო, ბილეთების ფულს ჩვენ გიხდითო, იქ შავი თეთრზე წერია და ჩამოდით ყველანი
დაბრუნდითო, ჩემი ოქრო ჩემთან ახლა და გავუშვეს შვებულებაში უადოში. ანუ განადგურდა რა, ასე სწრაფად ამხელა ინსტიტუცია მე ჯერ არ მახსოვს სადმე გაეუქმებინა. რეალურად ეხა საქართველოში რაც ხდება, მე გულისხმობ აქციებს და რადიკალური ოპოზიციის მხრიდან რაღაცა სპეკულიანტობა და საცოდაობა და მაიმუნობა ის საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეხლა მათ ლეგიტიმაციას, მათ ქმედებას, აი მარიონეტების თეატრი რო არის რა, რომ ვიღაც სხვა ათამაშებს დაახლოებით იგივე განაპირობებს სრულად დასავლეთი და დასავლეთის რამოდენიმე ბანაკი. ჩვენ ვართ საოცარი ისეთი ფორსირებული ცვლილებების მომსწრე ისე მართალია რა რომ ამბობდნენ რომ მე-20 საუკუნე იყო ის საუკუნე რომელშიც ცვლილებების სამყარო იყო რა შენ ცხოვრობდი ცვლილებების ეპოქაში როცა თურმე სადახარ ხო ეხლა ეს არის გეომეტრიული პროგრესით დაჩქარებული და ერთ წელს შეიძლება სრულიად სხვა სამყარო მივიღოთ ხოლმე რა და ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცები ხდება თვითონ ამერიკაში. ერთი რამ მინდა ამერიკაზე გითხრათ და მე მინდა თქვენი მსჯელობა ამ თემაზე. ნიშნავს თუ არა USA-ის დაკეტვა, რომ ტრამპი თავის საზღვარგარეთულ პლანეტარულ ამბიციებს თოკავს არა. ადრე თუ იყო ესეთი მეთოდი. USA-ის თუ სხვა ფონდების მეშვეობით მეხუთე კოლონას გიფინანსებდნენ, რომელიც ძირს უჭყიდა სახელმწიფოს და შემდეგ მოჰყავდა სახელმწიფოს ამერიკის ვასალი ხალხი ხელისუფლებაში, ეხლა ეს მაიმუნობა ტრამპს არ ჭირდება. როგორც მოხდა გრენლანდიაში და კანადაში. ეს მინდა გეუბნება. მომეცი არ მინდა რა ის რაღაც NGO LGBT ამბები. ეს ვესტერნი ბრუნდება. ეს მინდა. მოდი დილი დავდოთ რა, შენ რა გინდა? არა, მოდი არა, ესე შენ ბევრი გინდა. მე ნაკლებს მოგცემ. ანუ მიდის მოლაპარაკება, რაც უფრო ჩესნია. სადაც მეტი შანსი გაქვს. არა, ჩესნი რა, ეხლა დღეს მაგალითად იმას უყურებდით. მეტი შანსი, ხომ ეცახმები რომ მეტი შანსი გაქვს. ტრუდო გამოვიდა და პირიქით მარტამდეა. არა, ტრუდომ მოკლედ ჩვენ ვქნით ასე ვთქვათ ანტიკოლონიალისტურ მოძრაობას, რომელიც ნიშნავს, რომ წარმოებულია კანადაში და შესაბამისად ეს აწერია იქაურ მარკეტებში და ყველას მოუწოდა, რომ დაათვალიერეთ კანადა, შეიძლება საზაფხულო გეგმები შეგეცვალოთ, მთელი ფული დახარჯეთ მხოლოდ ადგილობრივ წარმოებაში და ასე შემდეგ და დავაჯახოთო რა. კარგი რა. ხო, ნუ ესე თქვა. ის ეტაკები რა, ეტაკები. სხვა შორს ძალიან საინტერესო რაღაცა ვიკითხე დღეს. ეგეთი ექსტრადიციის კანონი თუ პერსპექტივა საერთოდ სამყაროში არ ყოფილა რუბიომ განაცხადა ესე იგი არის ესეთი ქვეყანა გეცოდინებათ ელ-სალვადორი რომელიც წლების მიშა რა ზუსტად წლების განმავლობაში გამოირჩეოდა იმით რომ მიშაც არა ლელობების რიცხვი იყო რაღაცა საოცარი არ ნახო ანუ ну ბანდის მიერ მოკლე ადამიანი MS13 და მე-18 ბანდა ერთმანეთს ეომება ყველაზე მეტი მსოფლიოში რა ხო ოღონდ პატარა ქვეყანაა რა რეალურად და ამხელა პროპორცია ну წარმოუდგენელი ყველაფერი შემე იქ იჭერენ ტატუზე უკვე როგორც ჩვენთა ქურდულ სამყაროს ტრადიციებზე ბოდი შეგაწყვეტილებ იჭერენ კი არა ესური არა კანონია თქო რა მაგაზე ხო იჭერენ ბევრს არ იჭერენ და ამ ესვრია და ამ ესე იგი კაცმა შეშლილმა რომელიც მართლა ძალიან გავს მიშას იმიტომ რომ აი ამერიკის ყურმოჭრილი მონაა და ნუ ყველაფერს ხო აკეთებს და ყოვლად ავტორიტარული და დისკრიმინაციული კანონები აქვს მიღებული როგორც უნდა ისე აკეთებს შესთავაზა ტრამპს რომ ტრამპის ადმინისტრაციას რა ნაციონალობისაც გინდა და ციხეზე გიждდება რა აშენებს და აშენებს ახალ ციხეებს იქ რას უშვება და როგორ ნახეთ ვიდეოები აქვს შესთავაზა რომ რა ნაციონალობისაც უნდა იყოსო ყველას მივიღებ ჩვენ ანუ ის კი არა რომ ელ-სალვადორელი ვინ არალეგალი ან ციხეში მჯდომე ან დაჭერილი ყველას ჩვენ მივიღებთ თუ რასაც შეუძლია კიდევ ერთი პატარა შეიძლება დააკომენტო ღაზას სექტორზე რას თქვა ტრამპმა ეგ ყველაზე მაგარია მოდითო რა არ თქვენი იყოს არ თქვენიო მე მომეცითო კურორტს ავაშენებო კითხვის ნიშნები არის თუ სანამ რაღაც სტილი რა ადამიანის მართვის სტილი ну იდეაში ის რაც USA-ის თავს ხდება არის ტრამპის ერთ-ერთი დიდი დაპირების ასრულების ნაწილი რომელიც გულისხმობდა deep state-ისგან ამერიკის სახელმწიფოს გაწმენდას პირველი რაც გააკეთა ახლა რა ბრძანებებზეც მოაწერა ხელი გვახსოვს ის რომ შენ რო ის თქვი რომ ტრამპს აქვს თუ არა იმის სურვილი რომ სოფლიოზე კონდეს კონტროლი. ანუ ცალსახარო აქვს. სხვა მეთოდი. უბრალოდ უყურე ის რომ USA აქამდე იყო მართვადი deep state-ის მიერ
ტრამპს აღარ უნდა რომ მის მიერ იყოს მართვადი. მას უნდა რომ ან ეს დაიმორჩილოს თვითონ, ან ამის ალტერნატიული ვერსია შეიქმნას რაღაცა, რომელიც მის ქვეშ იქნება. ამიტომ დანიშნა ის რუბიო ამის. ოღონდ მეთოდი არ იქნება იგივე. მეხუთე კოლონების ესეთი დაფინანსება, LGBT დაფინანსება, ანუ ძირ გამომთხელი არ იქნება რა. თავისთავად კაცო ხა. არ იქნება. მასკმა ისდადო, მასკი ხო ყოველდღე რაღაც მაგარ პრეკონსტებს და მასკმა ისდადო, რომ თალიბებსო USA-დიო, იმას რა ქვია, გენდერულ სწავლებებს და ტრენინგებს უტარებდაო და ტრანსებზე მე ვიდეო ნახე ადამიანი დადის ავღანეთში კაბულში და შედის ნაგავსაყრელში და იღებს პაპკებს სადაც USA და training for women და რაღაცები არის ანუ რეჟიმის დამხობის შემდეგ როცა ამერიკელები გაიქცნენ თუმცა რაღაც პუნქტში მაინც აძლევდნენ ხო და უყურე USA-ს ამ გუშინ Fox-ის 4 თებერვლის Fox-ის საინფორმაციო გამოშვებაში ძალიან დიდი ხანი მიეძღვნა იმას, რომ USAID სხვა ქვეყნებში როგორ ათეთრებდა ფულს და როგორი საეჭვო ხარჯვა ჰქონდა რა და ბიჭო უყურე საქართველოზე არის 3 პუნქტი რომელიც აჩვენეს რა. ერთი არის 24 მილიონი მწვანე ტრანსპორტი და ლოჯისტიკის პროგრამა საქართველოში 24 მილიონი დოლარი. 29 მილიონი დოლარი აგრიკულტურული ვაჭრობა და დივერსიფიკაციის პროგრამები. და ჩემი ფავორიტი 3.5 მილიონი დოლარი შემდეგი თაობებისთვის რა ქვია სამოქალაქო საზოგადოებაში რომ ჩართულები იყვნენ ჭიდრო. მაგაში 3 ხوار გავუშვებ ვიდეო მეგობრებო გავუშვებთ აბა სანიკიძეს და კუბარდიძე მაგრამ მიგიცხადთ რომ დიდი დეპრესია შეინიშნება შმოპოების რიგებში ამ ვიდეოებს ერთი ეს შევაჯამოთ რაც ვილაპარაკეთ რომ რა ხდება კაცო აქციაზე მე სხვა რამე მაინტერესებს აქციაზე რომელზე ის მაგალითი რომ მოუყევი უკვე აღარ ახსოვთ რატო გამოვიდნენ რა საპროტესტებდნენ ამათთვის ამ აქციონერებისთვის კი არა და მე პროტესტებისთვის რელიგია უმაღლესი ავტორიტეტი არ ვიცი ბუდა ყველაფერი ხო არის ამერიკა რასაც გეტყვიან გადაუმოწმებლად აპრიორი ეგრეა ჭეშმარიტება არის აქსიომა ამერიკა ეხლა ამბობს რომ ცუდი იყო ეს არეულობებიო ხო იმიტომ სიგლახეს ხმარდებოდაო და ემსახურებოდა არ გვინდოდა ეს რედნობას და მაიმუნობას და აღლიტობას ზუსტად ამას ამბობს კი ბატონო ხო კიდე ხო ამბობს და ილონ მასკმა დადო რაღაცა ვიდეო რგოლი სადაც ჩვენი კადრებიც ამბობს რომ უკრაინა 5 მილიარდი დაეწყო ომიო და ფულებიო 5 მილიარდი გადატრიალებას მოხმარდაო USA-ის ეს უკრაინას ომი უნდა აეცილებინაო და ძალიან შევცდით რომ დავარწმუნეთ ხალხი რომ ომი უნდა ეს რუბიო ამბობს კი ბატონო ტრამპი ამბობს პუტინი მართალია კი ბატონო ომს იგებსო უკრაინაო ამებს ხო ამბობს რასაც ჩვენ ვამბობთ მანამდე კი რა თქმა უნდა ხო და რა ხდება ახლა რა ვითარება არა აქციებზე ეხლა აქციაზე მდგომი ხალხი ამერიკის წინააღმდეგ არის ცოტა ხანში იქნება არა ეხლა არის ეხლა ჯერ ვერ გაურკვევია ცოტა ხანში ის მომხრე ხალხი იდგა მაგ აქციებზე და აი მაგალითად გაზებას რომ ანუ უყურე ეხლა თემა რა არის მაგალითად ჯერჯერობით არ შევხვედრია მაგრამ ნუ აი ჩვენ შეგვიძლია ბოდიში ვთქვათ რომ ეს აქციები არის ცალსახად ანტიამერიკული კი შეგვიძლია უკვე შეგვიძლია ვთქვათ რომ ცალსახად ანტიამერიკული ის რაც ამათ უნდათ არ უნდათ ტრამპს განსაკუთრებით მას მერე რაც ფარას პირდაპირ ასლს დაუძახებენ რუსულ კანონს. ნუ გამოს რომ ამერიკას ეძახიან რუსეთს ესენი. ხო და პროამერიკელი რომ ამერიკას ეხა რუსეთს ეძახის თვითგამოცხადებული პროამერიკელი უკვე ძალიან კომიკური. მაგაზე სხვა პასუხი ხდება. იმაზე რა პასუხია? ბაჭო ძალიან მნიშვნელოვანი. ზელენსკი ამბობს რომ ამერიკა ფულს არ მაძლევდაო. კი. 170 მილიარდიდან 70 დაიკარგაო. ძალიან დიდი ამერიკა მაგრა გამდიდრდაო ხო უკრაინის. კი და კორუფცია იყო. მან ძალიან მნიშვნელოვანია შემდეგი. როდის დაიწყო არარუსულ კანონს აქციები? სულ თავიდან. როდესაც გამოვიდა ამერიკის ელჩი, მაგას ვამბობ, აბა რა. ხოლო როცა გამოვიდა ეხლა პარო რაო და სახელმწიფო დემოკრატიას და ეს არის რუსული კანონი. რატომ ამას არ წახსნით? ეხლა როდესაც ამერიკა არის აქაური დაბალი დონის ამერიკანუ ჩინოვნიკები საელჩო USAID აღარ არის ესენი არიან ჩუმად
დამთავრდა, მორჩა, არავინ არ გამოვა. კანონს ისე მივიღებთ, რომ ტრამპის ადმინისტრაცია არ იტყვის, რომ ეს რუსული კანონია. მოდი გავუშვათ რა გუბაზე. შეგახსენებთ, რომ გუბას იმიტომ უშვებთ, რომ დეპრესია დაგანახოთ მათი. პირველი გავუშვათ. გაიწელება გუბაზე, ეს გაიწელება. აქვს ისა ურთიერთობა სალომე ზურაბიშვილი. მე არ აქვს მასთან ურთიერთობა. არც მე მაქვს ურთიერთობა. იმიტომ იზამება ყოველთვის, როცა რაღაცას ვეუბნები. მაშინაც ოპოზიციაში რო ვიყავთ, მაშინ იზამებოდ რაღაცებს. მინი ავტოკრატია. ამიტომ ვისთანაც არ იზამება, იმან მაინც უთხრა. სალომე ზიზიანი და ამას რო ხედავ და ვიზუალურად არ უსწორდებოდა. სიმართლე გითხრა, ყველას უჭირს მასთან ურთიერთობა. როცა ლიდერობა გინდა, როცა ქართლის დედობა გინდა და თამარ დედოფლი, თამარ მეფე ფეხშველა მიუძღოდა ასე ხო, ეხლა რა ხდება? ძალიან დიდი სტავკა მოეშვა. ძალიან დიდი სტავკა გააკეთეს ვიღაცების გამო სტავკაზე და მართლაც თამარ მეფის რანგში აიყვანეს. რა თქმა უნდა, სალომე აროგანტული ქალია, შტერი, არასოდეს სახალხო ლიდერი არ ყოფილა. იმ საფრანგეთში დიპლომატის კარიერა ჰქონდა. ანუ სახალხო, მით უმეტეს ქართული არ იცის კაცო რა. ეს ხალხი ჩვეულებრივი ხალხი ეზიზღება. მე მახსოვს კამპანიის დროს იქ არიყავით, არ მიდიოდა ხალხთან, ხალხში არ ლაპარაკობდა. ეზიზღება არია ესეთი როგორც არის შესაბამისად. ეხლა მიდის ხავს უკვე აღარ ემღაუჭებიან, მაგრამ რაღაცნაირად ჯერ არ ლანძღავენ. ბიჭო, ამათმა ხომ მისი სალომეს ინაუგურაცია მოახდინეს როგორც თავიანთ პრეზიდენტის. შესაძლოა ეხლა უნდათ რომ როგორც თავიანთ პრეზიდენტმა ის მოვალეობები აღას ვქონდეს, რასაც აკისრება. ეხლა გაბრაზებული გუბაზე გავუშვით, აი მეორე? აუ, გაბრაზებულს რა იტანს. ისევე დღესაც მედიის მნიშვნელოვანი ნაწილი და ოპოზიციონერების მნიშვნელოვანი ნაწილი თავიანთ გამოსვლებს და აზრის გადმოცემებს იწყებენ მიშას გიგნად. და ზოგი ადარებს, აი გოცნება ისეთ ცუდი ხელისუფლება არის, რომ უკვე თითქმის უტოლდება სააკაში. რას არ აკუნებთ ხალხო? დღე იყო და მე გადადგა ის კაცი. 1 წელი მოიკლო ისა პრეზიდენტობა. ჩემთან ნურავის ნუ გექნებათ პრეტენზია, ჩემზე მაგარი ოპოზიციონერი მიშასე არავინ არ იყავს. ამიტომ ენები დაიმოკლეთ ყველა. ხო, ბოლოს დაისატირდა ვიც მეფე მიშა ყველასგან მიტოვებული. აი შექსპირის ამ სიტყვებით, მასთან ერთად მეფე მიშასთან ალბათ გუბას სანიკიძე დარჩება და მაგალითად როგორ საყვედურობს მიშას გამო ისევ ზურაბიშვილს. აი ძალიან კარგი ვიდეოა. სალომე ზურაბიშვილმა რატო არ შეიწყალა ბოლო დღეს? სხვა ჯორის მე არ გამოუშვებდნენო და არ გამოეშვათ. რატომ მიიყვანა აქამდე საქმე? აი ხონა მისი პრობლემაა ეს ამ ქალბატონის. რატომ? იმიტომ რომ ყველა არა, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაწილი ოპოზიციური ლიდერების თვლიან რომ კი კაცო ეს ბიზნესა მოსაშორებელია, მაგრამ ვაი ბიჭო მე ბიზნესს რომ მოვიშორებ, მიშა ხომ უნდა გამოვიდეს და მე იმარ უყვაჯობოს კიდე და კომპლექსებული ხარ. ეგრე. ეს რატო გადაწყვიტა ბოლოს მაინც მიშაზე რა? ხო და რატო გადაწყვიტა? დაირიცხა და ეხლა ხომ გამოიმუშაოს. ზოგადად ეს არის სასოწარკვეთის ამბავი. აი ეკა კვესიტაძე მაგალითად თვალები არ უბრიალდება. აი ეკა კვესიტაძე უკვე შხამს კი არ ანთხევს. ანთხევს გასკდება სადაც. ხო, ანთხევს არ არის კარგი. სკდება. აი გავუშვით. ქუჩაში დასარბები რომ არავინ ეყოლებათ, სადმე ხო უნდა წაიღონ ეს ჭარბი ძალაუფლება და ენერგია. და სად წაიღებენ? კი, თქვენ მოგდგებიან აპოლიტიკურებო. ხო იქნებ თქვენი შვილის ჩაცმულობაც არ მოეწონოთ, ან თმის ვარცხნილობა, ან უბნის გარჩევების დროს მისი ტონი. თუ 90-იანი წლები დაგავიწყდათ, არა უშავს, სულ დეტალურად გაგახსენებენ. ბიჭებო, გახსოვთ თუ არა, ძალიან კარგი კაცი, გურამ პეტრიაშვილი, ბუნკერს რომ უტევდნენ, სადაც ზვიადთან ერთად იყო, ირინა სარიშვილს მოგელანდებიო, რომ ეძახდა, ირინე, ხო, ნუ ცოტა დარჩა ეკა კვესიტაძეს და ცოტა ხანში მოგელანდებიზეც გადავა. ის მართანიჭიერი მეზღაპრე კაცი იყო, კაი კაცი და კვესიტაძე ანთხის დიდი IQ, დიდი პასუხისგებლობა არის, ჩვენ ვერ ხვდებით რა მაგას რა, მაგიტო არ ჩვენთვის ესეთი უცხო და გაუგებარი ეკა კვესიტაძეს ეს. გიორგი ჩიკვაიძე გაუშვათ. გიორგი ჩიკვაიძე. ტოპ შარლატანი. გიორგი ჩიკვაიძე. აი კატერებს ყიდიო რა ოფერს. ბიზნამ კლავსო რო იძახის, ხო? გაუშვით. ტოპ ქოქი. აგერ თქვენ და აგერ მე. მაქსიმუმ სამთვეში ეს ხელისუფლება არავის აღარ ეხსოვნება. სამთვეში. გაინიშნე რა. გაგახსენდებათ ჩემი სიტყვები. მე ვნახოთ
მე ვიქნები ინიციატორი, თუ მანამდე ციხეში არ მოგკლეს. აი, მე ვიქნები ინიციატორი, ვინც მოვა ხელისუფლებაში, ერთი დღე და ერთი წამი არაპატიებს, რომ ვინმე დარჩეს დაუსჯელი. იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან ქვეყნის და საკუთარი ხალხის მტრები. რატო იძლევა ასე დაპირებებს? რა იგი დაგვიჯის ზის ეს ტოკოკი გადაცემაში როგორც ვინ არის? ვიძია, კაი ბიჭი. როგორც ვიძე, ვიდუხა. პოლიესტერის პიჯაკიაცვია, ბიჭო. პიჯაკი ეხა რა გემოვნება არ აქვს, ჰაბიტუსი. ის რა ქვია? მებრძოლი. რეჟიმის ხერხი. როგორც ცნობილი შარლატანი. არა, როგორც რეჟიმის ხერხი. როგორც ცნობილი ჟულიკი. ეს აფერისტი. აფერიზმი. ბაჭო, ვინ არიან ქართულ ფოლკლორში? კვაჭი-კვაჭამდირა. აი, კაი ტიპი. უფრო რეალურში და უახლეს ისტორიაში ფოლკლორული აფერისტები ვინ არიან? ერთი კაცი ის საყვარლესი იყო, მეგრულს რო ასწავლიდა ფრანგული გამახსენდა სახელი და გვარი. ეგ ძალიან მაგარი იყო პირიქით. კიდე ან შენაო მოდიოზური. მინუსი ნიშნით ამბო. მინუს ნიშნით. ვენერა ობოლაშვილი. ბიჭო, ვენერა ობოლაშვილი ძალიან არის თქვა მინუსი ნიშნით. ბიჭო, რამდენი კაცი ყავს მოკლული? არა, აფერისტი როგორ არის? ის არის მანიაკია, ბოდიში ქალბატონო ვენერა. მე არ ვთვლი ქალბატონო ვენერა ეგრე. მანიაკი რო. რა დანებ მანიაკი კი არა. არა, თავში უდიდესი კვალი და აქვს ქართულ YouTube-ს. კი. კაი, ფილოსოფიურია. მოდი, ჩიკვაიძე გასაგებია. სოფო ჯაფარიძე, აი სოფო ჯაფარიძის სიტყვები ყოველთვის მალამოდ ეცხება ჩემს ყურს, კბილს არა, ყურს. ნუ კანგვიდგას რა. ხალხი ადამიანები, რომლებსაც ხედავთ რა მდგომარეობაში აგდებენ და ქვეყანა რომელსაც გვაცლის რუსეთი. და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ამ დროს? ერთადერთი რაც ჩვენი ვალია, ეს იქნება პოლიტიკური პარტიები, პოლიტიკოსები, სამოქალაქო საზოგადოება თუ ნებისმიერი ვიწრო ჯგუფები რა მნიშვნელობა აქვს? ყველა დღეს აქ აღარაფერი აღარ განგვასხოვებს ერთმანეთისგან. დღეს ჩვენ ამ დგავართ ისტორიის ამ მხარეს, ანუ ისტორიის სწორ მხარეს და ვიბრძვით ჩვენი ქვეყნის გადარჩენისთვის და აქ უკვე აღარაფერი განსხვავება არ არის. გააჩერეთ თუ შეიძლება ძალიან კარგი პასუხი უნდა გადაარჩინოს. ძალიან კარგი პასუხი გახარიამ გასცავს, თუმცა ნაცებად მოიხსენია ესენი და დააკუქათავ. მაგ მართლა სერიოზულად აი გადაცემის დასაწყისშიც დავსვი ეგ შეკითხვა, რისგან უნდა გადაარჩინო ქვეყანა ეხლა? რისგანაც არ რუსეთისგან. არა, ერთი წუთი სერიოზულად გაამერიკულებისგან. უმარტივესი არის პასუხი, ანუ თეფშზე დევს, აქვე არის. მანამდე ხდებოდით და ვედავებოდით, რომ აი ეს არ ხდება რუსეთსაც, აი ეს არ შორდებით ევროპას, უბრალოდ სხვანაირად სხვა რაღაც ხდება. მაგრამ იმათაც კონდათ არგუმენტი, რომ აგერ ხა ევროპა გვეუბნება, იგი არგუმენტი. რატო სახდები ეუბნებოდა რა? ისინი გვეუბნებიან, რომ სწორდავ და всё წერტილი, ხო? ეხლა ხო მარტივია, კაცო, რასაც გვეუბნებოდით, რომ აი რუსეთის მხარეს, უკრაინას მხარს არ უჭერთ. უკრაინას არავინ აგერ უკრაინა ამბობს თვითონ, რომ ამერიკა აღარ მიჭერს მხარსო და რისგან აპირებთ ამ ქვეყნის გადარჩენას, ხო შეიძლება გავიგოთ? შენ ამბობ ტრამპის ფაქტორზე, რომელიც მოდის ზვავივით, მაგრამ მე მგონია რა ხდება, არა ნახე USAID-ის ერთადერთი ფრთა სოფლიოში უნდა იყოს საქართველოს ამათი აზრით. სადაც ერთ-ერთი კი არა, ერთადერთი. სადაც დარჩება ბაიდენი. სადაც ჩამოვლენ ვაფშე USAID-ის. ბაიდენი აქ უნდა ბაიდენი არა, აქედან. კამალა უნდა ფული რო არ ექნება, მე ფულს ვინ მოგცემს? რატო იქიდან მისცემენ რა? მაინც მიცემენ? რატო? ნუ მისცემენ. ნუ მე მგონი რომ ტრამპის ეფექტი ძალიან საინტერესო გასარჩევია. მე მგონი მოდის ზვავით, უბრალოდ რა არის, იცი, როცა მათ წმინდა ადგილას შევიდა ეშმაკი, ხო? მათი აზრით ხო ტრამპი ესეთ ერთმა თქვა მარტო იმ ქალმა, რომ ის არის ფაშისტი, ხო? მხოლოდ ერთმა ჯერ. ანუ ჯერ ვერც ბედავენ, ვერც გაუაზრებიან ცოტა ხანში, ჩემი აზრით, წამოან ან სასოწარკვეთა, ან ნიაღვარი ამერიკის გინების და იგივე სასოწარკვეთა. რა ვიცი, მე ესე მგონი ჯერ მზად არ არიან, არ გაუაზრებიან. ნიაღვარი ტრამპის პირველი პრეზიდენტობის ვადაში გვახსოვს კაცო მთელ მედიაში და ოპოზიციო პოლიტიკოსებში. ხო, მე რო წავიდა უფრო აგინეს. გვარამია მაგალითად, აი გავუშვ გვარამია,
ნახევარი ჩემი პარტია გაიარა ამ თვეების განმავლობაში ციხეში. ადმინისტრაციული ნაწილა სისხლით და ეხლა კიდე არიან ადამიანები წუთში მარტოდება. მაგრამ ვიცით რომ ლიდერი საერთოდ ყველა იყო ციხეში ბოლო 2 თვის განმავლობაში და თუ ნახოთ ეხლა ჩვენთვის ეს ბრძოლა გასაგებია, რასაც უკავშირდება ჩვენ ვიცით ვის წინააღმდეგ ვიბრძვით და მზად ვართ იმისთვის რომ ციხეში ვიყოთ ესეც მადლობა ძალიან დიდი მადლობა ხო ის ძალიან ციხეში იყოს გვარამია ციხეში არ ყოფილა მაშინაც კი როცა ციხეში იყო ციხეში არ ყოფილა ეს არ არის ციხე სამარტო საკაში გადაკეტილივით ყოფნა არ არის ციხე მეგობრებო შეგვიძლია სრული კომპეტენტურობით გითხრათ რომ ამათ ციხე არ უნდა ხავთ კსტატი უგულავ არ აშვება 5000 ლარი უნდა გადაიხადოს და გამოვა ხო წაღო 5000 ლარს მიუტარეთ ალბათ კი ბატონო ჩერგო გავუშვა არ გინა შოთა ძიღმელაშვილი კი გავუშვათ ეგ რაღაცაში ახლა ფსონი იმდანაც მაღალია მე მაინც იმედი მაქვს პოლიტიკური სპექტრის რომ პირად ამბიციებზე და мотивაციებზე მაინც გაიმარჯვებს ასე ვთქვათ პოლიტიკური თვითგადარჩენა როგორც პოლიტიკური კლასის ხო ოპოზიციური პოლიტიკური კლასის და ამიტომ ხო არა აბსოლუტური პოლიტიკური კლასი რას ლაპარაკობს ანუ ეს ამბობს რომ უნდა გაერთიანდნენ კარგი მერაბა მეტრეველი გაიროჟა ამ ადამიანებს არ ჯერა რომ ხალხს შეიძლება სამშობლო უყვარდეს და რეგიონებში სხვაგან ხალხს პოლიციაშიც ამას აჯერებენ. ამიტომ არიან აგრესიულად განწყობილები რომ ვერ წარმოუდგენიათ რომ იდეის გამო შეიძლება ხალხი ქუჩაში იდგეს. და მოგონიათ რომ ვიღაცა ასასლარს არ იგებს და ეს ადამიანები არიან რაღაცა მოღალატეები, განსაკუთრებულების აგენტები. USA-ც არ დაუხარჯავს 40 მილიონი. არა, იშვიათობა მართლა, იმიტომ რომ გადაწყვიტა რომ ეხლა იმას პოლიტიკურ პარტიაში მიიღებენ რომ ფულს უშევ პოლიტიკაში მალევე უჭულაძეს თავი შევიდა უჭულაძეს და უსაკარო ბავშვებს ფულს რო პარავდა ფულის საშონელად შევიდა იქ ნუ სიგიჟე აბსოლუტური სიგიჟე რა და მე როგორც თაზოდათუნაშვილი თუ ვინ არის თაზოდათუნაშვილი ლევოელი ვინებს აზრობ ბიჭო არა თაზუნაშვილი დათო თაზუნაშვილი თაზოდათუნაშვილი თუ ვინ დათო თაზუნაშვილი ლევოელია იცის კაცმა ლელოელი ხო ლელოელი ან ყოფილი ლელოელი გავუშვით კონკრეტულად ახლა არის თუ არა რესპექტი გაფართოების კი არის რესპექტის გაფართოების დარწმუნებული ვარ მე მგონია რომ საზოგადოების უმრავლესობა ხედავს დღეს კატასტროფულ ვითარებას მაგრამ საზოგადოების უმრავლესობა არ იყო მონაწილე ამ პროტესტისა და მგონია რომ ეხლა მთავარი ამოცანა ეს კი არ არის პოლიტიკოსები მე ვთქვი რომ ერთობა მნიშვნელოვანია მაგრამ ერთობა რისთვის ერთობა აი ამისთვის იმისთვის რომ აი ამ დიდმა კონსოლიდაციამ მე ადამიანს დაანახოს რომ ამ პროტესტს აზრი აქვს და მაშინ პროტესტის გაფართოება და რას აქვს აზრი კიდე ერთხელ კითხულობ მე ვერ გავიგე და შეგიძლიათ ამ ეხა რა ხდება არა ბიჭო რაღაცა რო არის უყურე როგორ არის ტრამპმა დაკიდა ცუდი ცოცხი რაღაციანი ამათ თავზე ეს ცოცხი ნელ-ნელა მოდის რომ მოხვეთოს რა არის მეთოდი ერთი მეთოდია რომ გადაკეთდნენ და სამშობლო დედა მამა და რაღაცები იყვირო ეგრევე ჯვრები რასაც მიშა გააკეთებდა აუცილებლად მე ვარ პირველიო ითხოვდა რა მე ვარო მე ჯერ კიდე LGBT-ს ვებრძოდიო ხო მაგას გააკეთებდა ამათ არ ყოფნით ამდენი პოლიტიკური ცხოველობა და გადაწყვიტეს რომ არ შეიმჩნიონ თუ ათო მაგრამ რას არის გავიგე ეგ გავიგე რომ არ იმჩნევა რა სიტყვენ თქო ეხლა რა სიტყვა გარუსებისგან გადარჩენას ქვეყნისას აჰა ისევ იგივე მოთხოვნა როგორ ახალი არჩევნები დაალაგებს უყურე ტრამპი რომ მოდის და ტრამპი რომ ეუბნება რომ თელი ეს პროტესტი ჩემი ფულით არის რომელიც არ უნდა გადამეხადა და გადაიხადოს ამ ჩათვლახებმა არა მანიაკებმა რევოლუციაც კიევში მაგიტომ მოაწყეთ რუსეთი მართალია ბაიდენი ტყუის ეს არ ესმით ანუ არ ქონია შემთხვევა როცა ბავშვს რაღაცის დანახვა ან რაღაცა საერთოდ არ უნდა რომ გაიგოს ინფანტილურ ტიპსა და მის გონებაში ეს არის ამოჭრილი რა აი დაახლოებით ტრამპი არის ეგრე ამოჭრილი ტრამპი კი არა მთელი სამყარო არის ამოჭრილი დანია საფრანგეთი რომ დანიას ეუბნება რომ გრენლანდიაში ჯარს გაუშვებო ეს ინფორმაცია მათთან არ შედის რა მოდი პირდაპირ რატომ უნდა შევიდეთ ცოტა გამხელილი ჯობს ძალიან სწრაფად მიდის პროცესი ძალიან თქო მაგას ანუ შეიძლება მართლა ვერ დაეწიოს ვისაც არ უნდა რომ დაეწიოს გაიგე მე ვთქვი რომ მე კიდე რამოდენიმე მილიარდი ქონდა ბიუჯეტი USA-ს რამოდენიმე მილიარდი არის ასეთი მძლავრი ორგანიზაციის
რეფორმირება კი არა. წუთში გაფუჭე. გაფუჭე საიტის, ანუ როგორცი? დავაი დაახვიეთ. ანუ 1000-ობით კაცი ხო მუშაობდა. დავაი ხარ დაახვიეთ. დაცვა და ისე შეიჭრე რომ დაცვა განაიარაღეს რა ხო ხდები? ეგ მოუწიათ რა. ანუ ხო და ეხა კიდე ერთხელ ვკითხულობ, ბაჩო, შენი აზრი რა არის? ბაიდენ პოსლენი რას მონაწილეებს ეხლა ანდაც ავანგარდში მყოფს, ანდაც ორგანიზატორებს და რა მოთხოვნა აქვთ? გაათავისუფლეთ პოლიტპატიმრები. ახალი შეარჩევს რუსული რეჟიმი. ახალი არჩევნები არა. გაათავისუფლეთ პოლიტპატიმრები, მთავრობა იყოს ტექნიკური. შენ მოიც ჩამორჩი მეგონი, ეგ გაიყო კაცო. არის ნაწილი ვინც ითხოვს ვადამდელ არჩევნებს, ხელახლა არჩევნებს დაიშვას, არის ნაწილი ვინც ამბობს რომ არჩევნებს არანაირი აზრი არ აქვს რომ ამათ ხელში ჩატარდეს, ამიტომ ჩვენ უნდა დავამხოთ ხელისუფლება და ისე უნდა მოვიდეს ოპოზიცია. ცეცხლი ოლიგარქიას, ცეცხლი ოლიგარქიას. კიდევ ერთხელ ვამბობ, მეგობრებო, ისინი ვერ ამჩნევენ. ჯერ ერთი მოდი ესე ვთქვათ. ძალიან 100 მილიონამდე, 100 მილიონზე მეტი იყო გამოყოფილი ამ თვეებში. მთლიანად დაიხარჯა ეგ ფული? ხო დარჩებოდა რაღაც. რა თქმა უნდა დარჩებოდა. და იქნებ იმის ის უნდათ ვიჟენია. არ ფიქრობ მასე. იმის ამოღება რომ აი ძმაო რომ ვიღაცა მოკითხოს. ვიყიდეთ რა ეს ფერვერკებია. კი ვიყიდეთ, მაგრამ კიდე ვიყიდეთ. გავხარჯეთ. გავხარჯეთ. შეიჭამა რა. შეიჭამა რა, აღარ არის. როგორ აღარ არის? ხვდებით, როგორ გაგიჟებენ აქციის მონაწილეები. პროსტა ხვდებით, ანუ რა რისი ნაწილი ხდებით? ჩვეულებრივად ლუნატიკობის როგორც თქვა, იმან რა ქვია? ერთი ლუნატიკობის და მეორე აქაური ტიპების, რომელსაც პროსტა უთეთრებთ უправებთ მოპარულ პროსტა ფული ჭირდებათ რა, გია ბარამიძეს და იმათ აღებული აქვს რაღაც თანხა და გვარამიას თემა იყო. გვარამიას ოფისი იყო შტაბ-ბინა აჯანყების წყალებში. დიდი მადლობა მეგობრებო, ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით. ხვალამდე.